გამარჯვებულს ვულოცავ ცალსახად გამსახურებულ გამარჯვებას და მესმის ცალსახად ჟიურის ემოციებიც და ის გამოწვევები, როდესაც ასეთი ერთმანეთზე უკეთესი მედია პროდუქტები, ჟურნალისტები მონაწილეობას ყებულობენ კონკურსში და ძალიან რთულია მათ შორის გამარჯვებულის გამოვლენა, თუმცა პარალელურად რასაც ვხედავთ იმ ძლიერ სულს, პროფესიონალიზმს და ყველაზე უფრო რაც მთავარია ის სხვა მხარეს მდგომას, რის მაგალითიც თქვენ ხართ. ეს ჩემთვის დიდი პატივი არის და ძალიან მიამაღლება, რომ უმრავლესობას არა თუ გიცნობთ, არამედ მეგობრობ. ეხლა რაც შეეხება მედიის ადვოკატირების კოალიციის წლევანდელ ჯილდოს, ამ რთულ დროს დამოუკიდებელი მედია, დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენლები არნახული წნეხის, თავდასხმის, რეპრესიების სამიზნე. შესაბამისად მნიშვნელოვანია ცალკე აღინიშნოს თითოეული ჟურნალისტის თავდადება, თითოეული ჟურნალისტის მიერ პროფესიული მოვალეობის შესრულება, რაც გულისხმობს საზოგადოებისათვის სანდო, ობიექტური, მიუკერძოებელი ინფორმაციის მიწოდებას. სწორედ ამიტომ ჩემთვის დიდი პატივია წლევანდელი ჯილდო გადავცე გამორჩეულ ჟურნალისტს, რომლის პროფესიული და სამოქალაქო თავდადება დამოუკიდებელი მედიის ქვეყნის დემოკრატიული მომავლის დაცვის მნიშვნელოვან მაგალითად გადაიქცა. მედიის ადვოკატირების კოალიციის სახელით წლევანდელი ჯილდო გადაიცემა ქალბატონ მზია მალას.